მოგესალმებით, ეთერშია საქმის კურსი, დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს მე, ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. 2023 წლის 6 თვეში საქართველოდან უცხოეთში 3 მილიარდი დოლარის ღირებულების საქონლის ექსპორტი განხორციელდა, რაც წინა წელთან შედარებით 19%-ით მეტია. სტატისტიკის მიხედვით, ნომერ პირველ ადგილს მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტი იკავებს, რამაც წლის პირველ ნახევარში 980 მილიონ დოლარს მიაღწია. შესაბამისად, ვაჭრობის 1/3 სწორედ ავტომობილებზე მოდის. წლიურ ჭრილში ამ საქონლის ექსპორტი 267%-ით არის გაზრდილი. 6 თვეში ღირებულების მიხედვით ყველაზე მეტი ავტომობილი ყირგიზეთში გავიდა, რამაც 236 მილიონი დოლარი შეადგინა. მეორე ადგილზეა ყაზახეთი 235,7 მილიონი დოლარით, მესამეზე კი აზერბაიჯანია 226 მილიონი დოლარით. ხუთეულშია სომხეთი და რუსეთი. სომხეთში გასულ 6 თვეში 184,7 მილიონი დოლარით, რუსეთში კი 52,5 მილიონი დოლარით ღირებულების ავტომობილების ექსპორტი განხორციელდა. Автомобилების შემდეგ საქართველოს ექსპორტში 341 მილიონი დოლარით მეორე ადგილზეა სპილენძის მადნები და კონცენტრატები, რომლის ექსპორტი წლიურ ჭრილში 36%-ით არის შემცირებული. სანაცვლოდ კი გაზრდილია ღვინის, სპირტიანი სასმელების, მინერალური წყლებისა და სხვა დასახელებების საქონლის ექსპორტი. ანგარიშის თანახმად, საქართველოს მთავარი საექსპორტო ბაზარი არის სომხეთი, სადაც წლის პირველ ნახევარში 440 მილიონი დოლარის საქონელი გავიდა. მეორე ადგილს აზერბაიჯანი იკავებს 413 მილიონი დოლარის ექსპორტით, მესამე პოზიციაზე კი რუსეთია 344 მილიონი დოლარის ექსპორტით, სადაც ზრდა 34%-ს შეადგენს. რაც შეეხება უმსხვილეს საიმპორტო სასაქონლო ჯგუფებს, 2023 წლის იანვარ-ივნისში აქაც ნომერ პირველი საიმპორტო საქონელი მსუბუქი ავტომობილები იყო, რომლის იმპორტმა 1,3 მილიარდი დოლარი და მთელი იმპორტის 18,2%-ი შეადგინა. მეორე ადგილზეა ნავთობი და ნავთობპროდუქტები, მესამე ადგილს კი ნავთობის აირები და სხვა აირისებრი ნახშირწყალბადები იკავებს. საქართველომ 6 თვეში ექსპორტზე 753 მილიონ 74000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია გაყიდა. სახელმწიფო ელექტროსისტემის მონაცემებით, მათ შორის მხოლოდ ივნისში ექსპორტზე 340 მილიონ 5000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია გავიდა, ძირითადად თურქეთსა და აზერბაიჯანში. 6 თვეში თურქეთში 605,7 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია იქნა ექსპორტირებული, აზერბაიჯანში 75,3 მილიონი, ხოლო სომხეთში 72,6 მილიონი. აღსანიშნია, რომ ქვეყანამ ელექტროენერგიის ექსპორტი სხვა წლებისგან განსხვავებით აპრილშივე დაიწყო, რაც ძირითადად პირდაპირი მომხმარებლის მხრიდან მოთხოვნის შემცირებას უკავშირდება. მიმდინარე წელს ელექტროენერგიის ექსპორტისგან ქვეყანამ ჯამში 52,3 მილიონი დოლარი მიიღო. ელექტროენერგიის ექსპორტის მხრივ რეკორდული იყო გასული წელი. 2022 წელს საქართველომ ელექტროენერგიის ექსპორტი წლიურად 158%-ით გაზარდა და ექსპორტირებული ენერგიის საერთო მოცულობა 971 მილიონი კილოვატ-საათი შეადგინა. ცოტნე დადიანის ქუჩა შესაძლოა თამარ მეფის გამზირს ხიდით დაუკავშირდეს. პროექტ თბილისის მერია მსოფლიო ბანკთან ერთად ამუშავებს. ამის შესახებ განცხადება თბილისის ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელმა ვიქტორ წილოსანმა BMG-ს კითხვის საპასუხოდ გააკეთა. ჩემი კოლეგა ანუკა ჯოხაძე გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ანუკა, ველით ჩვენგან მეტ ინფორმაციას, რა განცხადებები გააკეთა მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ. მერიაში გისმენთ. ელენე, ახალი ხიდის მშენებლობის შესახებ ჩვენ გუშინ საკრებულოს თბილისის საკრებულოში გამართულ პრეზენტაციაზე შევიტყვეთ, სადაც საკონსულტაციო კომპანია მოდ მაკდონალდის წარმომადგენლები ახსენებდნენ აღნიშნული ახალი ხიდის მშენებლობის შესაძლებლობას და იქვე ამბობდნენ, რომ ამ პროექტს ისინი დადებით რეკომენდაციას ყოველ შემთხვევაში ვერ მისცემდნენ. შესაბამისად, სწორედ აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ მოგვეკითხა აღნიშნული პროექტის ბედი თბილისის მერიაში, როგორც ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი ვიქტორ წილოსანი ადასტურებს, აღნიშნულ პროექტზე მიმდინარეობს მუშაობა და ამ ეტაპზე მისი თქმით კეთდება მსოფლიო ბანკთან ერთად პროექტის ტექნიკურ ეკონომიკური კვლევა და მისი თქმით სწორედ ამ ტექნიკურ ეკონომიკურ კვლევაზეა დამოკიდებული უშუალოდ განხორციელდება თუ არა პროექტი, მისი განმარტებით შესაბამისი დოკუმენტი მზად წესით წლის ბოლოსთვის უნდა იყოს. დადიანი თამარ მეფის დამაკავშირებელ ხიდზე არის საუბარი, მიდის ამისი ასე ვთქვათ ფიზიბილიტის ჩატარება და შესაბამისად ვეძებთ იმ ოქროს
წერტილს, სადაც იქნება ყველაზე კარგი გადაწყვეტა ამ დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ხიდი, მათ შორის დადიანის ნაწილის, მათ შორის ურბანული განვითარებისთვის, მათ შორის მობილობისთვის. ამ დერეფანში სადღაც მოყვება კერძო ტერიტორიები და ამიტომ ეძებთ ოპტიმალურ გამოსავალს, თუ სად დაჯდება ყველაზე უფრო იაფი და ტექნიკურად შესაძლებელი იქნება ამ ხიდის გაკეთება. Транспортისა და ურბანული განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელს ასევე ვკითხეთ დედაქალაქში მიწისზედა ტრანსპორტის განვითარების შესაძლო სცენარებზე და მათ შორის ტრამვაის დაბრუნების საკითხსაც, როგორც ამ კუთხით მომუშავე ექსპერტების ნაწილი აცხადებს, დედაქალაქში დღეს მეტროს ქსელის განვითარებას ჯობია რომ განვითარდეს და დაბრუნდეს ტრამვაი, რადგან ეს უფრო ხარჯეფექტური ტრანსპორტია. Როგორც ვიქტორ წილოსანი ამბობს, ამ მიმართულებით თბილისის მერიაში მუშაობა ისე მიმდინარეობს და საკითხი დღეს კიდე ყოველ შემთხვევაში მოხსნილი არ არის, მისი განმარტებით ამას ჭირდება შესაბამისი ფინანსები. Როგორც ის ამბობს, ამ ეტაპზე პრიორიტეტი მაინც მიწისზედა სხვა ტიპის ტრანსპორტის განვითარება, მათ შორის სწრაფი სატრანზიტო დერეფნების მოწყობა. მისი განმარტებით ამ დროისთვის უკვე მოწყობილია 4 სწრაფი სატრანზიტო დერეფანი, სადაც შესაბამის საავტობუსო ზოლებში იმოძრავებენ მიკროავტობუსები და ავტობუსები. Როგორც წილოსანი ამბობს, ეს პროცესი გრძელდება და სრულად ჯერჯერობით შეჩერებულია სატრანზიტო დერეფნების მოწყობა, 4 არის უკვე მოწყობილი და შეჩერება განპირობებულია ქალაქში მიმდინარე სხვა ინფრასტრუქტურული სამუშაოებით, მათ შორის წერეთლისა და უნივერსიტეტის ქუჩის რეაბილიტაციით. მისი განმარტებით, როდესაც აღნიშნული სამუშაოები დასრულდება, შესაბამისი დერეფნების მოწყობა გაგრძელდება. Трамвай საკითხი ბუნებრივია, რომ დღისასრებიდან არასდროს არ მოხსნილა, როგორც მათ შორის მეტროს განვითარების საკითხი ბუნებრივია დღისასრებიდან არ მოხსნილა, თუმცა რა თქმა უნდა ეს არის გარკვეულ დაფინანსებებთან საუბარი, მაგრამ ჯერ ტრამვაიზე რო ვიდრე საუბრობთ, მნიშვნელოვანი არის, რომ სრულად შეიქმნას დერეფნები, საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის გამოყოფილი დერეფნები. Არსებული მგზავრთნაკადისთვის ავტობუსებით ამ გზავრთნაკადის გადაყვანა თავისუფლად შესაძლებელი არის, პლუს ამას, როდესაც ჩვენ 18 მეტრიანი ავტობუსები დაგვემატება, უმტკივნეულოდ შევძლებთ ამ მოთხოვნის დაკმაყოფილებას, თუმცა რა თქმა უნდა გზავრობები გაგვეზრდება მათ მობილობის ზრდასთან ერთად და სადღაც გვექნება ის კრიტიკული ზღვარი, სადაც შესაძლებელი იქნება და საჭირო გახდება და აუცილებელი გახდება ტრამვაის გაკეთება. თუმცა უახლოესი საშუალო ვადიან პერსპექტივაში, 5 წლის პერსპექტივაში ამის საჭიროება არ იქნება. მოვიკითხე დედაქალაქში ტაქსების რეფორმის მიმდინარეობას, რომლის ნაწილიც იყო, როგორც ჩვენთვის ცნობილია, სულ ცოტა ხნის წინ მერის გადაწყვეტილებით ა კატეგორიის ტაქსებს, გარკვეული რაოდენობის ტაქსებს უფლება მიეცათ, რომ მათ ისინი გადაადგილდნენ საავტობუსო ზოლებში. ექსპერტების ნაწილი ამ გადაწყვეტილებას კრიტიკულად აფასებს და ამბობს, რომ ის აფერხებს ავტობუსების გადაადგილებას ქალაქში. უფრო მეტიც, გუშინს თბილისის საკრებულოში ერთ-ერთმა საკონსულტაციო კომპანიამ ის წარმოადგენლებმა თქვეს, რომ ეს უფრო მეტად თვალსაჩინო გახდება მას შემდეგ, რაც ქალაქში 18 მეტრიანი ავტობუსები დაიწყებს მოძრაობას. შესაბამის კითხვაზე, რა გამოჩნდა პრაქტიკაში, შეფერხდა თუ არა საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილება აღნიშნული გადაწყვეტილების შემდეგ, ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ შეფერხება ამ დროისთვის არ ფიქსირდება და მისი თქმით, ეს არის ევროპული პრაქტიკა, რომელიც თბილისში დაინერგა. მადლობა ანუკა. თბილისის მერიაში გაკეთებული განცხადებები ანუკა ჯოხაძემ გაგვაცნო. რა შეხება სხვა თემებს, ჯანდაცვის სექტორი ახალი რეგულაციისთვის ემზადება. 1 სექტემბრიდან ძალაში შედის რეანიმაციისა და ქირურგიის ახალი სტანდარტი, რომელიც აწესებს შესაბამის პირობებს, მათ შორის რეანიმაციული განყოფილების ინფრასტრუქტურული მოწყობის, აღჭურვილობის, სამედიცინო პერსონალის რაოდენობისა და განათლების ვალდებულების კუთხით. სტანდარტი განსაზღვრავს, რამდენი კვადრატული მეტრი უნდა იყოს ერთ საწოლზე, როგორ უნდა იყოს განლაგებული და მოწყობილი შენობა. რეგულაციები ითვალისწინებს ტებისა და მიმღებების მოცულობის გაზრდას, ასევე 2 საწოლზე რეანიმაციაში 1 ექთანი უნდა იყოს, ანუ 10 საწოლიან რეანიმაციაში 5 ექთანი უნდა მუშაობდეს, რაც კლინიკების წარმომადგენლების თქმით ფიზიკურად არ არსებობს. ჯანდაცვის ასოციაცია ამბობს, რომ თუ რეგულაცია არ გადავადდება, მოსახლეობას შესაძლოა ჯანდაცვის სერვისებზე ხელმისაწვდომობის პრობლემა შეექმნას. ჩვენ განსხვავებული მდგომარეობა გვაქვს დის ქალაქებში და განსხვავებული მდგომარეობა გვაქვს რეგიონებში. ხა რას გულისხმობ?
დიდქალაქებში, როგორც არის თბილისი, ქუთაისი, ბათუმი, არ გულისხმობ შედარებით უფრო მცირე ქალაქებს, სამეცნიერო დაწესებულები კონცენტრირებულად წარმოდგენილია, რომ არჩევანის შესაძლებლობა არსებობს. რაც შეეხება რეგიონებს, ხშირად იქ სამეცნიერო დაწესებულება მხოლოდ ერთია. Ან შეიძლება ორი იყოს, მაგრამ პროფილის განსხვავებულობის გამო, ნუ ის დაწესებულება, რომელზეც ჩვენ ახლა განსაკუთრებით კრიტიკულ აქცენტებს ვაკეთებთ, განსაკუთრებით ეს არის ატიპის მრავალპროფილური არასპეციალიზირებული კლინიკები, ეს კატასტროფულად მძიმე იქნება მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ შეზღუდავს ხელმისაწვდომობას სერვისზე. Сакмис курси ამ დროისთვის დასრულებულია BMG TV-ზე 15 საათზე და 30 წუთზე, ტევე პიროზე კი ტრადიციულ დროს 17 საათზე და 40 წუთზე ბრუნდებით დროებით.